იბოს უფასო პროფილაქტიკური კვლევები და საინფორმაციო შეხვედრები გრძელდება რეგიონებში. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ეგიდით მიმდინარე აქცია ამჯერად ახალციხეში გაიმართა. პარალელურად სკრინინგ ცენტრის სამედიცინო პერსონალისგან შემდგარმა მობილურმა გუნდმა სკრინინგის კვლევები ჩაატარა სხვადასხვა ადგილას. Წარმატებით გრძელდება კიბო სკრინინგის პოპულარიზაციის ეროვნული კამპანია. წლის ბოლომდე დაგეგმილი არის 21 შეხვედრა, საინფორმაციო შეხვედრა და ასევე სკრინინგ აქციები. Ჩვენი მიზანია, რომ დამწერ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სკრინინგის სახელმწიფო პროგრამა არის სრულიად უფასო საქართველოს მოქალაქეებისთვის, მიზნობრივი ჯგუფებისთვის და ვუთხრათ მათ, რომ კიბოს დამარცხების ყველაზე საუკეთესო საშუალებას მისი ადრეული დიაგნოსტიკა წარმოადგენს. Ჩვენ პერიოდულად ჩამოვდივართ რეგიონებში მამომობილით, სადაც ხდება ქალბატონების გადაღება 40-დან 70 წლის ჩათვლით. Ეს არის ძუძუს სკრინინგი. Paralelurat ხდება გასინჯვა ქალბატონების და საჭიროების შემთხვევაში ეხოსკოპიური კვლევა.